Unimedi სამცხეს ახალციხის სამედიცინო დაწესებულებაში დილიდან ხმაური იყო. დაახლოებით 50-მდე თანამშრომელი დაგვიანებულ ხელფასს კლინიკაში არსებულ მძიმე სანიტარულ პირობებსა და დროში გაწელის სარეაბილიტაციო სამუშაოებს აპროტესტებს. პირველ რიგში იყო საკითხი დიდგა ხელფასების დაგვიანებაზე. რამდენი ხანია რაც დაგიგვიანდათ? მესამე თვე არ არის. მიიღებენ გადაწყვეტ ზომებს ალბათ, რა ხელფასების დაგვიანებასთან. Ремонтის დაკავში, დაკავშირებულ დაგვიანებებთან ალბათ და გაგრძელდა, გადაიდო, ახლაც კიდე შეწყვეტა საპირემენ ანაზღაურებასთან, მუშები და პრარები ეს ამბობენ, რომ გამინაზღაურებენ ხელფასში. Მედიკოსები დღეს სამედიცინო დაწესებულების ხელმძღვანელის მოადგილეს და ახალციხის მერიის თანამშრომლებს შეხვდნენ. Unimedi სამცხეში არსებული ვითარების შესახებ ადგილობრივ თვითმმართველობას ექიმებმა შეატყობინეს. Ადგილზე მისული ჟურნალისტები შეხვედრაზე არ დაუშვეს. Პრობლემები არის. Უკვე 3-4 თვე არის. Და ადრეც ვიყავი საქმის გუშინ, მაგრამ რატომღაც მე პერსონალს ერიდებოდა და ეშინოდა ხმამაღლამის ყველაფრი საუბარი. ძალიან ძვირი ხელფასები აქვს, როგორ შეიძლება მე პერსონალს, რომელიც 24 საათი რეანიმაციაში არის, 150 ლარი ხელფასი ყოფნის. Თვითონ ხელმძღვანელობას ახლა ხელფასები აქვს 5000 და ზოგი ხელფასებს იღებენ. როდესაც შარშან ჩემი ინფორმაციით 1 000 000 ლარი წაიღო ამ ფირმამ თავის ბანკში, ბიუჯეტში თუ ჯიბეში. კოლექტივიდან ამოა გარკვეული ჯგუფი ჩვენთან და ამ საკითხებს შევისწავლეთ და მე დავაყანე თავობის წინაშე რომ მათი გადაწყვეტა მოხდეს. ეს არის დაბალი ხელფასები. ეს არის მის გამო რომ არ შემოდის ახალი აპარატურა და არ მიდის რემონტი იმ ტემპებით როგორც უნდა წავიდეს ალბათ უნდა გაკეთებულიყო ეს საუნდტყუპო თავის დროზე 2011-12 წლიდან გადაცემულია და დრო გავიდა და უნდა გაკეთდეს და ამის გამო გაედინება საუნდტყუპი მიდის არის კონკურენცია სხვა საუნდტყუპოში და ამას დაუბრუნდა ეს ხალხი ჩვენ შევესწავლეთ ეს პრობლემა მოუგვაროთ რამდენადაც ჩვენი კომპეტენცია ამას გაწყვეტს Unimedi სამცხეს წარმომადგენლის გიორგი მეტრეველის განმარტებით ხელფასთან დაკავშირებული საკითხი უკვე მოგვარებულია. რაც შეეხება სარემონტო სამუშაოებს არ შეჩერებულა. 4 დღით დაგვიანდა ხელფასი ჩარიცხვა ტექნიკური ხარვეზების გამო დღეს ჩარიცხულია ყველა. გამოსურებულია ყველანაირი. 4 დღის დაგვიანების გამო მოხდა ასეთი პრობლემა. მედიის წარმომადგენლები დღეს შეხვედრაზე არ დაუშვეს, თუმცა იმის დასადასტურებლად, რომ სარეაბილიტაციო სამუშაოები ნამდვილად გრძელდება, უსაფრთხოების სამსახურის თანამშრომლებმა საკუთარი ინიციატივით ის განყოფილებები დაგათვალიერებინეს, სადაც სამუშაოები მიმდინარეობდა. სამხრეთის კარიბჭეს სამშენებლო კომპანიის თანამშრომლები ადგილზე დახვდნენ.